ჩემი ცხოვრება იმ სიმღერის მოგონებაა, რომელიც არასოდეს გამეორდება. ეს სიტყვები ჩვენ პერონდას სტუმარს ბატონ მახაზ მაჭავარიანს ეკუთვნის. მას სალიტერატურო საზოგადოება კარგად იცნობს. იგი პროფესიონალი პოეტია. მიესალმა კიდევ ერთხელ ბატონო. ბატონო მახაზ, თქვენ არაერთხელ ყოფილი თავისუფალი სკოლის სტუმარი და მე მოხარული ვარ, რომ კიდევ ერთხელ შევდგა ჩვენი შეხვედრა. უპირველეს ყოვლისა მინდა დიდი მადლობა მოგაცხადოთ მოგზაურებისთვის და გისურვოთ წარმატებული დიალოგი ჩვენს მოგზაურებთან. ვიდრე დავიწყებთ საუბარს, გთხოვთ, რომ თქვენი თავის შესახებ გვესაუბროთ რამდენიმე წუთით, რასაც თქვენ ჩაგდით საუბარი. ახლა ჩვენ ჩაუდებული თანსაუბრის ასე ვიღავით და დავიწყეთ რა, მაგრამ მე ჯერ სწორად ბახში ვიმერებდი სწორში და ასე თქვენი ხის ასაკში როი და კარგად მახსოვს ძალიან ის ასე. ერთადერთი რაც ზესტაფონში აი ჩვენ მშობლიურ ქალაქში მე შევიძენი ეს არის სიკეთე და სიყვარული ადამიანებს შორის დამოკიდებულება ზესტაფონის ერთმანეთის და აქედან ზუსტად აი ამ სიკეთის და სიყვარულის გაგებიდან ნამდვილად განვითარდა რა ცხოვრება, გამიზარდა სწავლები ასე ისეთშიც და შემდგომ რაც იყო ჩემი კავშირის უწოდება შეიძლება ასე თავად მოცნება იყო რომ მე პოეტი ვიყავი ახლა წერდი ბავშვობაში ლექსებს. ხო წერდი კაცო ლექსებს? მაგრამ ყველას არ არის რომ აი ლამაი პოეტი არ ეს იყო ჩადებული გენეტიკური თავბოთ და ჯერ მე სწავლობდი რუსულ სკოლაში. მე ხო სწავლობდი რუსულ ზაიმის სკოლაში. ვიცი რომ კარგად იცის ყველაფერი, ინფორმაციაც მე ვიღავ და ახახლა ჩვენ დროს უფრო პოეტთან შეხვედრა რაღაც ისეთი იყო კომპენზური რაღაცა ყავილები ეს დღეს თქვენ ისე გამითარებ რომ მე რა უნდა გასწავლო თქვენ მიგიწდება ყველა ინფორმაციის ხელი ინფორმაციას ენერგიით და წიგნებსაც ხომ მკითხულობთ და ჩვენ დროს ამ ხელა ამ ინფორმაცია არ იყოს. ეს ერთადერთი სკოლა მართლაც რომელიც იყო წინ ამ ხრივ იყო ის რუსული სკოლა და რა იმიტომ რომ რუსულად უფრო მეტი მოდიოდა ინფორმაცია. ისეთი ჟურნალები გამოდიოდა, ისეთი გაზეთები, რომ მაგალითად აგერ ბატონ მიხეილის მე მასწავლებლის მამა და მე ერთად ვსწავლობდი, ყოველთვის გასაგები იყო რომ ჩვენ მეტი ვიცოდით ინფორმაცია, მეტი ჰქონდა ინფორმაცია, ვიდრე სხვა სკოლებს. ეს სხვათაშორის ეს ძალიან ის იყო რა, აი რა ვიცი, უკვირდა კიდევაც, რომ ესეთი საიდან ვიცოდით, აი ეს ანსამბლი გამოჩნდებოდა ახალი, სხვა წიგნი, განსაკუთრებით წიგნები ვიმეს კითხულობდით. უფრო მეც ვიდრე, ნუ არა, მე მგონი თქვენს მაშინ იყო მხოლოდ მხოლოდ რადიო. ტელევიზორიც არ იყო. ტელევიზორი ჩვენთან დაახლოებით 60 რაღაც სამში გაჩნდა თუ 60-ში. ამიტომ იყო წიგნი და რადიო. რადიო ძალიან დიდ რამეს ნიშნავდა ჩვენთვის. იმიტომ რადიოში ვიჭერდი ჩვენ სხვადასხვა გაგნების გადაცემებს. იყო ორი ძალიან დიდი საოცარი რადიო სადგური, რომელიც ასწავლიდა ხალხს თავისუფლებას. ეს იყო ამერიკის ხმა ვაშინგტონიდან და რადიო თავისუფლება. აი ალბათ მანანას ახსოვს კარგი. აი იქიდან გამოცემდნენ ჯაზურ მუსიკას, მაგალითად ამერიკის ხმაზე იყო ჯაზურ აღდგმული ასე რადიო ჩვენთან. ნუ ახლა მე უბრალოდ მინდა რადგანაც ეს არის თავისუფალი სკოლა და თავისუფლება ცნება ამ ცნებასთან ჩვენ შეგება ჩვენ აუცილებლად თავისუფალი უნდა ვიყოთ.
თვითონ ჩვენი უფალი იესო ქრისტე იყო თავისუფალი და ანუ ლიბერალი იყო ისე რომ ჩვენი მამა ილია ჭავჭავაძე ჩვენი ერის მამა მაგრამ ეს იყო ჭეშმარიტი ლიბერალიზმი და არა ფსევდო ლიბერალიზმი რომელიც დღეს ძალიან გავრცელდა რა განსხვავება არის ამ ჩვენს უფალი იესო ქრისტე ამბობს შეიძლება ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება განგან თავისუფლებ თქვენ ანუ თქვენ იქნებით თავისუფალი ჭეშმარიტება რა არის? ჭეშმარიტება არის თვითუფალი. ანუ ჩვენ ვერავის ვერ დააძარი, რა თქმა უნდა, ამას რომ აი გინდა თუ არა შეიყვა რომ რაღაც ყოველი კონფესია, რომელიც არსებობს ჩვენთან ვთქვათ, ძალიან ბევრი საქართველოში შესასწავლი გაქვთ, რომ მიხვიდეთ იმ გზაზე, რომ აირჩიო ვთქვათ მართლმადიდებელი სარწმუნოება. ქონი პოეზიას თითქოს ჭეშმარიტების ძიებას. კი. Ну, ახლა ეს ასაკი ასევე თანასახში ებიას დაბანდი ხოლმე ეკლესიაში. მაშინ ეკლესია აგზავული იყო. ეკლესიაში შესვლა იყო ის, რომ აი შეიძლება სკოლიდან გაერთიათ. დღეს თქვენ თავისუფლები ხართ. ამიტომაც დაერქვა სკოლას თავისუფალი, თქვენ ხართ არჩევანში თავისუფალი. ამაზე დიდი თავისუფლება არ არსებობს. თუ თქვენ შეგიძლიათ თქვენი არჩევანი გააკეთოთ, არავინ ამისთვის არ დაგიჭერთ, არავინ კარ მე მომყვ იმ არჩევანზე, რომელიც არის ცხოვრებისეული და რომელიც არის ჰუმანური, ანუ ადამიანური არჩევანი. დანარჩენი ახლა ბოროტება თუ არ აირჩევთ, თქვენ მე ამაში დარწმუნებული ვარ. რა ვიცი ახლა საკუთარ თავზე მე მგონი უფრო ლექსები დიდი მადლობა. აი, თქვენი პირველი ლექსი შთაგონების წყარო და ვის მოწმენ თქვენს? როგორ ვინ? ვინ არა იყო თქვენი პირველი ლექსის შთაგონების რაღაც ესე იგი აი რადიოზე გითხარით მე თქვენ და მაშინ კიდევ იყო კეთრის რადიოები იყო სანამ იმ რადიოს ვიყიდით რადიო მიმღები იყო მანამდე იყო კეთრის რადიოები ხოლმე მანამდე ის რადიოები ეს იყო 56 წელი და მე ფიქრობ რომ კალაქტიონის გარდაცვალება გამოიწვის რას თუ ფიქრობ რომ აი რა რაღაც ისეთი მწუხარე ინფორმაცია იყო და ჩემი ბებია შეთუნდა ამის გამო და რაღაც მეც ისეთი რაღაცა ვიგძენი რომ თითქოს აი ლექსის დაწერა ეს იყო პირველი ლექსი რომელიც ქართულად დავწერე ესე რუსულად შენახული ხუნდა დედაჩემს ეს ლექსები რაც ადრე ესე 13 წელს დავწერე იყო რაღაც მოვლენები რა თქმა უნდა მოვლენა რომელიც იმოქმედა ჩემზე რომ ესე შეწუხებული სახეები დავინახე სახეები ის და ამავე დროს ინფორმაცია მოვიდა რაღაც ისეთი რაც მე ამბავთო მაგრამ ამან ვიცგინიცა რომ რაღაც გამოდება ჩემი დამოკიდებულება მოვლენისადმი ასევე ბუნებრივი მოვლენა აი ბუნებასთან თოვლი რაღაც ასეთი რაღაცები რომ მახსოვს ერთი ლექსია შენახული დედაჩემს თოვლზე მაგ დაწერილი რუსულად აი ესე აი შვიდი 8 წლის ვიღარი 10-11. Ну, 56 წელს დავარჩი, ესე იგი 8 წლის ვიღარი, 7 წლის ვიღარი, რა, 7 წლის. და ამ შემდგომ უკვე 10-11 წელს ვიღარი, უკვე წერდი ნემო. მუსიკის მოყვარული თუ ხარ? ბატონო? მუსიკის მოყვარული თუ ხარ? მუსიკის კი, ო, ძალიან მოყვარული. რაღაც ხო ასე ქვია მელომანი, ხო? შეიძლება ეს ჩათვალოთ, იმიტომ რომ თუ კი რამე იყო მუსიკაში ახალი რამე არიშოებოდა მაშინ არაფერი არიშოებოდა ფირფიტები არსებობდა ესეთ კვალი ბინარია ფირფიტები გრამ ფირფიტებს ეძახიან კარგია ოსულად ქვია ლასტინგა და მე მქონდა ხოლმე სამშობლოდი მეცნობაც ახლა აზერ აღარ მახსოვს რა მართლა საოცარი იყო ისეთი ფირფიტები იყონა რომ საქართველოში არ ვისახდა და ჩემთან ჩამოდიოდნენ ხოლმე ქუთაისიდან, მოსახმენად, თბილისიდან და სახლში მქონდა ეს პირსაკრავი ხია, ერთა, მოწყობილობა. ახლა აღარ არის, ახლა დისკებია და ასე რომ ძალიან მიყვარს მუსიკა და ახლა ძალიან მიყვარს, ახლა უსმენს. აი რომ მომდიოდი თქვენთან, ვფიქრობდი რომ
გამომესმინა ისეთი და მოусვინა ზე დიდი მუსიკოსი არის ძალიან გიტარისტი ფრენკ ზაპა. ის ციგნის დაწერა ძალიან კარგი საინტერესო ციგნი. თუმცა შეიძლება დიბლში და წაიკითხო ძალიან კარგი. რაშტა ვიხმართ პოეზია. ბატონო, რაშტა ვიხმართ პოეზია. პოეზია ადამიანს ეხმარება ცხოვრების ისეთ სიტუაციების გადალახვაში რეალობის ანუ სინამდვილის, რადგანაც პოეზია მაინც უფრო ისეთი სფეროა სინამდვილიდან გამოდის აბსოლუტურად ყველაფერი, მაგრამ შევცდილობ რომ ეს ისე გამოცე ისე შეიძლება უბრალოდ რადგანაც როცა ლექს დაწერ უკვე აი როგორ სარკეში ხედა მე აი შენ აზროვნებას შენ თავს რა თქმა უნდა ეს უდიდესი ტანჯვა არის მაგრამ დახმარებით გეხმარებით ევრამიში გეხმარება თუმინდაც აი დღევანდელი დღეს შენთვის ძალიან ბედნიერი დღე არის და ეს პოეზია დამეხმარა იმაში რომ თქვენთან მოსულიყო ამ გზაზე. საერთოდ გზაზე გეხმარებით. მაგრამ ვინმე ხომ ეს ცოტა ვიცოდეთ. ვინმე ხომ ეს ცოტა ვიცოდეთ. იო, როგორ? ეგ ახლა ხდება მასეთი რამე მაგაში არაფერი არ არის. ყველაზე პოპულარული ხდება. Ну, იყო ასეთი რამე, რომ მაგალითად ხდებოდა რაღაც შეჯიბრი რა. მე და ვინმე შორის. და მესამეს უთქვია, აბა რომელი უკეთესად დაწერდა. იქნებ მართლა ეს შეჯიბრი მიდიოდა და მე დამიწერე აი ეს თხოვნით. ასევე ოფიმა ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანს დიდი სიხარული ჰქონდა ამ დაბადების დღე და ასევე დიდი მწუხარება ჰქონდა რამე ისეთი ახლობელი გარდაცვლილი, რომ იმის დამი მიმეწყნა რა, ესეთი რაღაცები. ყველაზე დიდი ჯილდო რა არის ადამიანის ცხოვრებაში? კარგად არ მესმის ხოლმე რაღაც. ყველაზე დიდი ჯილდო რა არის ადამიანისათვის ცხოვრებაში? ჯილდო. ჯილდო. ყველაზე დიდი ჯილდო არის ადამიანის ცხოვრებაში ის, რომ მან ისე განვლოს თავის ცხოვრება, რომ არ დაწყვეტოს არავის გული და მოიპოვოს დიდი სიყვარული თავისთავში. ანუ სიყვარულზე დიდი ჯილდო არ არსებობს. იმიტომ რომ ღმერთი არის თვითონ სიყვარული და თუკი შენ ღმერთი გაჯილდოებს, ესე იგი მას ამაზე მეტი არაფერს არ არის. ვინ არის თქვენი საპატიო? ჩემი მისაბაძი პიროვნება ძალიან ბევრია ადამიანი. ერთ-ერთი რომ დავასახელო, როგორც პიროვნულა და როგორც კაცულად მისაბაძი აი ამ სიყვარულში ზუსტად იესო ქრისტე არის, მაგრამ ის ადამიანი იყო ჩვენს აი პიროვნება იყო. ღმერთი, რომელიც მოვიდა კაცად. ასეთი რამე ხო წარმოუდგენელი არის. ანუ ეს მოსვლა იყო მომასწავებელი იმისა, რომ ჩვენ თვითონაც უნდა მიგცეთ ზუსტად ის მაგალითი განკურთობის გზაზე დაბრუნება. ანუ ღმერთება ცოტა რომანული სიტყვა არის, მაგრამ ჩვენ მან მოგცა იმის ძალა, რომ ჩვენ გულში იყოს სიყვარული და ამ სიყვარულით მივიდეთ ზუსტად განკურთომამდე. ანუ დავემსგავსოს მან შემოქმედ და კიდევაც აღარ შემოქმედ. ჩვენ ხო წერთ ლექსებს. აი ღმერთმა რამ ხელა დიდი ნიჭიმიანი ადამიანს შემოქმედი დაერქვა იმ ადამიანს, რომელიც რამეს ქმნის. თუმინდაც მუსიკას წერს, უკრავს, ლექსს წერს, ხატავს, შემოქმედი ქვია ის, ხო? ანუ უტოლდება ღმერთს, ღმერთსაც შემოქმედი ქვია. ნახეთ რა ბედნიერები ვართ ჩვენ, ძალიან ბედნიერები ამ მხრივ. მაგრამ ამავე დროს ჩვენ უბედურებასაც განვიცდით, ტანჯვასაც განვიცდით, წამებგანა უფალმაც ასე არ განიცადა ჯვარზე დიდი წამება. იმაზე მეტი რა წამება მომდევნო. ამიტომ რო ეს არის მაგალითი ჩვენთვის. ყველაფერში. ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტი თქვენი ბავშვობიდან. ბავშვობიდან.
იმდენი მომენტები მახსოვს და იმდენი დასამახსოვრებელი. აი ახლა თქვენ მასწავლებელ ბატონ მიხეილს ვუყურებ და თქვენი დირექტორი ვარ ბატონ ელფანდი. დირექტორი, რომელიც თქვენზე ზრუნავს და საერთოდ ზრუნველი ადამიანი არის ყოველთვის. დაბად ბატონიდან ესე სხვაზე ზრუნვა იყო მისთვის მთავარი და სიყვარულის სხვა. აი ბატონი ავთანდი და გითხარით ჩვენ ერთად ვიღავით ასე ბავშვობაში ის ქართულ სკოლაში სწავლობდა ნაუსულში, მაგრამ ერთი ვაკავშირებდა ჯერ მეზობლები ვიღავით და შემდგომ სპორტი ვაკავშირებდა. ბატონი ავთანდილი იყო დიდი სპორტსმენი. ხო იცით მაგრამ მისი რეგალიები რომ ნახოთ ალბათ ამ ოთახში არ დაედება, რა იმდენ ჯილდოა მიღებული სპორტული. და ამავე დროს ის თამაშობდა მაგიდის შოგულს. ხო იცით მაგიდის შოგულს? ახლა არ არის. და მეც მაგიდის შოგულს თამაშობდი. ჩვენ ერთად ფუტბოლზე აი შეჯიბრებებს წასულა საქართველოს შემგროვებში. და იმდენი რამ ყვა აი ერთად აი ეს დასამახსოვრებელი მომენტები ახლა მოგვიყვა ძალიან შორწავდეს და ეს ბავშვობა ზუსტად რომ მე აი მახსოვს ბატონი ავთო, მახსოვს მისი აი ესეთი წინსვლა, მისი სპორტული ტალანტი და რომ მე მას ვეთამაშებოდი ჩოგულს, აი ეს ძალიან საინტერესო და ერთ-ერთი შთამბეჭდავი მოგონებები არის ჩემ ცხოვრებაში. იმიტომ რომ ზუსტად სპორტულ შეჯიბრში აი რაღაც იბადება ისეთი, იქ არის მობიერება, იქ არის მოტკინება. ამიტომ სპორტით უნდა იყოს გატაცებული, რა თქმა უნდა. ამას ვისურვებდი. გიყარდეთ სპორტი, აუცილებელი და ბავშვებს. გასულ ჩვენი ახალი აი ცეთქა უნდა მიჩიოს რა როგორც ძველი თაობის წარმოადგენს. ჩვენ რა უნდა უჩიოთ ერთმანეთს? უნდა უჩიოთ ალბათ ყოველთვის კარგი, ხო? ცუცხვა ვერ უჩიოთ და ეს კარგი არის ის რომ უპირველეს ხოვისა თქვენ ხომ ვიცით რომ ჩვენ გვაქვს მოცემული 10 მცნება. ხო ვიცით? 10 მცნება. ახედან ამ 10 მცნებიდან მეხუთე მცნება არის ასეთი: პატი ვეც დედასა და მამასა შენსა, რათა კეთილი გეყოს შენ. აი ეს არის ის რჩევა, რომ თქვენ პატი ვცეთ თქვენს მშობლებს. უპირველესი არის ეს იცოდე, კარგად იცოდე, თუ გინდათ რომ ცხოვრებაში რაღაც შენ ვერ ხედავ კარგად და ისე იქით რომ დასხდები ბავშვები ისე რომ, რა ვიცი, აბა, იქნებით გახარებული ყოველთვის ცხოვრებაში. აი ამას გიჩვენეთ. დიახ. ისტორია, რომელიც არასდროს არ დაგავიწყდეს. ისტორია. ისტორიები ძეგლანში ძალიან ბევრი მაქვს ისეთი, რომლებიც არასდროს არ დაგავიწყდება. მაგრამ განსაკუთრებული ისტორია რომ აი ეს ნახოთ ჩემ სიმაში ცხოვრებაში არის ალბათ ჩემი აი შვილის დაბადება. რა შვილის დაბადება შეიძლება რაღაცე პათეტიკური სიტყვის ხო ის პათეტიკა აი მაგრამ ნუ პათეტიკაც არის რა თქმა უნდა. როგორც ეს უნდა იყოს რაღაც ფარგლებში, ისე რომ არ იყოს სულ არ შეგაძლოს ის მოვლენა, რა მოვლენაც მოხდა.
აი დღეს ახალაც არის პომპეიური და არის და კი მე ძალიან გამიცდეს ის ერთი დღე საერთოდ აღჭამდი სიხარულით მარტო ფინოსო მართლა საოცარი ის არის აი შვილი რომ მეყოლა და მე ვისურვებდი რომ ბევრი შვილი ხარდეთ იმიტომ რომ ძალიან საჭიროა ეს ჩვენთვის რომ იცით საქართველოს დემოკრატიული პრობლემებია და ყველა კომუნას უსურვებდი გარდაცვალებას მეტიერ დაბადებას და აი ლაშკაცებს კიდე კარგი მამები ყოფილიყვნენ და ზუსტად იქ გამოგადგება თქვენი ცნება პატივეს დედასა და მამასა შენს როგორც თქვენცენ პატივს თქვენ შობლებს ნათქვამიას ასევე ის შვილები რომ გაიზრდებიან ის ექცევათაც პატივს და ეს ნათქვამი მართლა ზუსტად ჭეშმარიტება მართლა ის ადამიანის რათვის შეგა გაგიზიანებ ყველა და მეტად ადამიანის გან მაგიზიანებს ახლა არ იცი და იმენი არაფერს არ მაგიზიანებს გაგიზიანება არ არის ადამიანებთვის გაგიზიანება არის რაღაც ისეთი აი ჯერ კიდე რო არ ახლავთ ისე ადამიანები რა თქმა უნდა არის ასეთი რამეც მაგრამ ეს ყოველთვის უნდა დაძლიერო ყოველთვის უნდა მოიჩინო ასეთი რამე ყოველთვის უნდა დაძლიერო შეიძლება ყველაფერს კი გაგიზიანებთ სამფლობელოზე არაფერი არ არის აწყობილი თქვა მე ისე კი არ მომ რაღაც იმაზე საზოგადოებრივი წყობაზე და სახელმწიფო წყობაზე და სკოლაზე და საერთოდ აწყობილი რასაც ქვია აი ცხოვრება არის რთული ძალიან ეს ჩვენ თვითონ უნდა ავაწყოთ და ამის გამო არ უნდა გაგიზიანებთ არაფერს არც ეს პრობლემაზე იმიტომ გაგიზიანებას მოაქვს ბოროტება და ბოროტება უკვე არ არის ბუნებრივი ადამიანისათვის. ამიტომ ყოველთვის მე სულ ამას ვეუბნები, ჩემ თავსაც და ბავშვებსაც და თქვენ ახლა ახალგაზრდები ხართ და მეგობრები ხართ ჩემი, რომ მოთმინებით. მოთმინებით და ასეთაც არის უბრალო ის არის ნამდვილად. მოთმინებით და შენით და მოიქოვე სული შენი. ანუ სული მოიქოვე ჩვენ. და როდესაც აი ბრძოლები დაგვეწება, ის გაგიზიანება უკვე ნეიტრალდება, ანუ ხრება. ისე რა თქმა უნდა კი ზიანდება. ძალიან მეყვარს. კარგი და რა სიურპრიზი შეიძლება რაღაც ისეთი. Ну, майнц сюрпризი, майнц карда და карта მარტო გავშილებული და მეყვარს. ახალია. კონტროლი და სიურპრიზი შეიძლება ეს შეიძლება. ერთი ციმოფონი, საერთოდ შეიძლება არა, მე ვარ ნიშანი შეხვედრა, მე რომ მოვედი თქვენთან, უკვე ეს არის სიურპრიზი, ფერო დავდი და ასე დავაზი და მე მეგობრები ახალგაზრდები უკვე შეიძლება ზევანდელი თქვენ. ყველაზე დიდი სიურპრიზი არის თვითონ ჩვენი თავის მიტანა სამი და არა რამე ის ისიც კი გვახარებს კარგი ტორტი იქნება თუ კარგი რაღაც მაგრამ მაინც ჩვენ თვითონ ერთმანეთის სიურპრიზი აი მე რო მაგალითად ჩვენ დავა ისეთი მეგობარი მოვიდეს სხვა და მე არ ველოდე იმას ეს უკვე ყველა დიდი სიურპრიზი ამაზე მეტი გვარაფერი არ როგორ ოჯახში ისე დაბადებით და როგორი ბავშვობა ჰქონდათ? მე დედამ ზრდიდა და ბედია. ჩვეულებრივი ოჯახი. მე კარგი ძმა. და მანა დაიცულა ჩვენ შობლებს და და გამყვებოდით. ბატონ მიხეილს უყვებოდი მის ბაბუა მაქსოს მიხეილია მასაც და ჩვენ მეზობლები სხვადასხვა ქუჩები არის, დუმბაძის ქუჩაზე ცხოვრობდი, მაგრამ მეღელი მე ბანატაშვილის ქუჩაზე. მაგრამ იყო გასასვლელი ესეთი ჭიშკარი და ერთმანეთთან მივდიოდით, მოვდიოდით გაზობლებით. და ასეთი მაშინ როგორი ის იყო, იცით, აი მაშინ მაგალითად უფრო ზესტაფონში ყველა ერთმანეთს იცხობდა, ყველა აბსოლუტურად იცხობდა, სულ იყო 10,000 ადარაკალები. ეხლა 20,000-ზე მეტი არის ესაუბრები მოსახლეობა. და ამიტომ რადგანაც ყველა ერთმანეთს იცნობდა, არავის არ უნდოდა რომ ძალიან გამორჩეული ყოფილიყო ვინმესთან. ეხლა რო ვაკვირდები, ვაკვირდები ჩვენ ქუჩაზე. იმ დროს აშენებული სახლები თითქმის ყველა ერთნაირი გაბარიტის არის.
სიმაღლით იმით. ნუ მიღო მის ცოტა მეტი რომ გაეკეთებინა, შეიძლება და პრობლემა შეგქონდა. ეს რა თქმა უნდა კარგი არისო, მაგრამ ნუ ჩეულებრივი ოჯახები იყო რა, შრომობდა ადამიანები, შრომობდნენ დედაჩემი იყო ვინის ქარხანაში ლაბორატორიის გამგე. ბები არ მუშაობდა, ბები ადრე გარდაიცვალა და დედამ გამზადა რა. ასე რომ განსაკუთრებული არ მიდა. კანი არის რა არის პოეტის მოვალეობა? მოვალეობები არავითარი არ არის პოეტის. პოეტი არის აბსოლუტურად თავისუფალი ადამიანი და მე იმიტომაც გეუბნები რომ არავითარი აი ჩვენი შეხვედრა უნდა იყოს არის კიდეც ძალიან უშუალო. ანუ ჩვენ თავისუფლები მითუმეტეს თავისუფალ სკოლაში. რაღაც ისეთი რომ მოვალეობა ყველა ადამიანს რაც არის იმ მოვალეობები არის. ანუ ჩვენ ერთმანეთის დაფასება კომპირველეს მომისა მოვალეობ ადამიანური და ნუ კითხველამდე მიტანა რა თქმა უნდა ამას აკეთებს თვითონ ის სისტემა პოეტი დაწერს შემდგომ რედაქტორი ყავს ამ იმას ეს რედაქტორი მუშაობს შემდგომ მიდის და გამოდის წიგნი მაგრამ ამ წინში ახლა რომ ვთქვათ რაღაც ისეთი მაინდამაინც იყოს დიდაქტიკური ან გავლება იყოს ან რაღაც ეს სულიად არაფერს არ ნიშნავს. პოეტი არის გამინდა ეს ჯობით რა. ეს წარმოქმნა აღარ. მაგალითად მე-19 საუკუნეში ჩვენი ერის მამები მილია ჯავჯავაძე აგარი წერეთელი ისე იყო დაკრინებული ერი მაშინ პოეტი დამონებული იყო რუსეთის იმპერიის მიერ და მათ პატრიოტული ლექსები აქვთ. ანუ პატრიოტული სამშობლო სიყვარულს და დღეს არაბეს და პატრიოტიზმი სულ სიტყვათაც გიიქნება დღეს და რა აი იმ ზუსტად იმ ათეტიკა რომ აი წამოხდება კაცი და არი საქართველოს გაუმარჯოს და არი ამავე დროს საქართველოს კი არ კაცს მოკლავს და ამან ნელ-ნელა პატრიოტიზმი დააკნინა ის იასერული პატრიოტი. არც ილიას არ ქონდა პატრიოტი. ილიას გაყვარეს თავის სამშობლოს, გაყვარეს. ასევე აკაკი და თან იმ მანკიერებსაც იჩვენებს. თუ ყველა დიდი მოაზროვნე აჩვენებს იმ საზოგადოების მანკიერებებს, რაც არის ამავე პარალელურად. რა თქმა უნდა, ეგრეა. ამიტომ პოეტი ორივე მხარეს აჩვენებს ამას. ну гомия то есть рагац самагалито линия рагац диди поэзия инглис инглисელს არის ეს დიდი ინგლისელი პოეტი ტომას სტერნს ელიოტი ну кайцу ну тогда чули поэтия мне может трансакция შეიძლება აი კითხო მაგრამ ის ამბობს რომ სასაცილო ნუ ლიტერატურა მარტო კარგზე ლაპარაკობს. ანუ ჩვენ ახლა დღეს მაგალითად თანამედროვე ქართველი პოეტები კითხულობენ, მე ახ ჟურნალი მოიწონე სადაც ჩემი ლექსებია და რაღაცა დავდები. ესა პარკი იმაში მქონდა ესა ჟურნალი მანანა. ჟურნალი მქონდა ეს პარკი რომ მოვიტანე, იქ დავდები 300 ევროში. ხო, კარგი ბაბა მაპატია რა. დღეს რა არის ეს ბავშვი? მე ძალიან მინდა რომ მე ფაში. მე დღეა უკვე ფასები. მე არ. მე ფასები. რა არის ეს ახლა არ არის. აი თქვენ ქართულს მასწავლებთ, ხო? მე ძალიან მინდოდა ვისურვებ იმას, რომ თქვენ რადგანაც გაინტერესებთ პოეტთან შეხვედრა და დღეს მოხდა შეხვედრა რამდენიმე აუსტრო მინდა იცოდეთ ისიც თუ რა არის თანამედროვე პოეზია და თანამედროვე პოეტი. ის ჟურნალ გაზეთები ლიტერატურული რომელიც გამოდის ყველა თქვენ
არ იქნება ამ გადაცემული, მაგრამ რომელსაც გაქვთ ეს ლიტერატურის სამინისტრო სიყვარული, უგრევია, რო გაქვთ, თქვენ გეპართ ლიტერატურა, ხო? აი, რამდენს გეპართ ლიტერატურა? ამიტომ ის ჟურნალები უნდა წაიკითხო. შეიძლება დავის აი მეათე კლასელებში მაგალითად მისაგებია ჟურნალები წაიკითხო. საქართველოში გამოდის ძალიან კარგი ჟურნალები და ასევე გაზეთებიც. ლიტერატურული გაზეთი არსებობს, ასეთი გაზეთი. ლიტერატურული საქართველოსია, ლიტერატურული გაზეთი. სადაც არის თანამედროვე აი ეს თანამედროვე პოეზია. ეხლა გამოვიდა ინგლისურად. თანამედროვე საქართველოს პოეზია და პროზა. ჩემი რამდენიმე ლექსიც არის შესული ამ იმაში, კრემლში. და მინდა გითხრათ, რომ ეს თუ სხვა რამეა, ვიდრე აი თქვენ გასტავლის მასწავლებელი ახლა იმ პოეზიას, რომელიც იყო მე-19 საუკუნეში და მე-20 საუკუნეში ის კომუნისტური პერიოდის პოეტები ვთქვი, ხო? მაშინ არის კომუნისტურ დროს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი პოეტები იყო, ჩვენ მაინც იყო ის რაღაც სტოპ რა, აი ვერ გადახვიდოდი რა, შეჩერებული იყო ის აზროვნება მთლიანად. დღეს როდესაც მე ასე ვფიქრობ, მე თავისუფალი ვარ, მე ჩემი ფიქრი ზუსტად ისე უნდა გადავიტანო რა. არავით არის შემამაზება ამას არ ჭირდება. მაგალითად გალაქტიონი ამას აკეთებდა ზუსტად იმ დიდი წრეხის ქვეშ, მაგრამ სამაგიეროდ ხარც აძლევდა იმ ცოლს და წერდა ხარც პროშენზე, პათეტიკას წერდა. აი რა, პათეტიკა რა და აი რა. მოუწოდებდა ადამიანებს, რომ არ იქა ეს ამბები. არავის არ მოუწოდებს პოეტი და სხვათაშორის არც არაფერს არ ასწავლის პოეზია. ამაში არის ყველაზე დიდი საინტერესო. პოეზია ეს არის, შენ მღებულობ მას. და არ მიახია მე ჯერ რომ ლექსი წაიკითხოს ადამიანთან, მე ყოფილიყოს კეთილი და გამოსწორებულიყოს ლექსი. მასეთი ძალიან იშვიათი რამეა. ამიტომ მე ვისურვებდი რომ თქვენი მასწავლებელიც აი ამ თანამედროვე მიმდინარეობებით შევიდეს. ან მე მჯერა რომ ასეც იქნება. მე კითხვები კიდე გაქვს, ხო? კარგი, მითხარით კითხვები და მე დავიკითხო შემდეგს ისედაც. ახალ ლექსებს, რომელიც დაიწერს და აი ამ ჟურნალში. ეს არის ერთ-ერთი პრესტიჟული ლიტერატურული ჟურნალი, რომელიც გამოდის თბილისში. ჩემი კონტორის სამინისტროს დაფინანსებით. ახალი სამინისტროა ამას. ამას ქვია ტექსტების და კონტექსტების ჟურნალი. აქ არის თანამედროვე პოეტები, თარგმანები ძველი არის და ასევე ქართველი პოეტები. თუკი შეიძლება ხოლმე, მაგრამ ზესტაფონში არ არის სამწუხაროდ ამის. მე შემიძლია ვთქვათ, თუკი შეიძლება ხოლმე, ერთი მომერი, რომ გქონდეთ სამაგალითო ნიმუშა, აი ამ ერთ-ერთი ტექსტების, ქართული ტექსტების დღევანდელი რაც იწერება. ყველაზე ბედნიერი დღე თქვენი ცხოვრების? ხო, თქვი. ჩემი შვილის დაბადება. სხვა კითხვა. დღევანდელი დღეა. თამადა ძალიან ხშირად და რომელიც თქვენი საყვარელი საკითხია. ხა. თამადა ძალიან ხშირად ვაკვირდი, მაგრამ როგორც ასეთი, სადღეგრძელო რომ ყველა საყვარელი. თუკი ადგილზეა, იმ დაგიბრაცეს ყველა საყვარელი. და განსაკუთრებით მიყვარს ბავშვების სადგურს, ბავშვებს როგორ მომოლაკაობას როგორ აღიქვის. თქვენი აზრით რა არის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ან ცხოვრების მნიშვნელოვანი? ცხოვრებაში მნიშვნელოვანი არის ყველაფერი მნიშვნელოვანი ფილმანები და რამე არასაკის. ყველაფერი აბსოლუტურად მნიშვნელოვანია. ყველაფერი მნიშვნელოვანია. ყველა მოვლენა, ყველა ნამის, აი ფოთლის ჩამოვიდება, რა ქვია, ფოთოლცვენასაც და საერთოდ რა, აი პატარა მწერიც რო ნახო, ესე მნიშვნელოვანია, რო შევხვდა შენ მწერი, რატო შევხვდა.
ადამიანი დღეს, რატო აი ეს ყველაფერს ამას არ მნიშვნელობა და ზუსტად აქედან თუ ამას აკვირდები, თუ აი ბოლი გაფრენა, პეპელამო, რატო აი ამას თუ აკვირდები, შენ ნელ-ნელა შეიცნობ ზუსტად იმ ცხოვრების საიდუმლოებას. ანუ ჩვენს ირგვლივ სამყარო არის მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი, ვიდრე ჩვენ აქ გავახდილეთ თვალები და აქ უნდა ვიყოთ გარდაცვალებამდე. თარგმნით შეიძლება ინგლისურიდანაც თარგმნო, მაგრამ საუბრით შეიძლება ვერ ისაუბრო. და კონდა ნათარგმნი ერთი დიდი პოეტი არის, რუსი ოსიფ მანდელშტამი. და ერთხელ ქუთაისელი პოეტები იყვნენ ჩამოსული თეატრში. და იყო შეხვედრა და ძანდებოდნენ რაიგომის წარმომადგენლები. მაშინ იყო რაიგომი, ის ხალხი, ვინც მართავდა ზესტაფონის რაიგომს. იმოი კალბატონი ნაძელა სალადე. ის თეოლოგია და არის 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 და მე გამოვედი, მივესალმე ამ ქუთაისელ პოეტებს, უმრები ვიცებენ და წავიკითხე რამდენიმე ლექსი ჩემი თარგმნა. ეს მოეწონა ძალიან კალბატონ ნაძელას და უთხრა მისო თავარი ვიცი იყო რაიგულიზიონი, მე მგონი ჯემალ გოგოძე იყო, რომ ეს კარგად შემდგეს მუშაობას უშანგის მუზეუმში და წამოაყენა კანდიდატურა ჩემი. მართლაც მოხდა ისე, რომ დავნიშნეს მუზეუმის დირექტორად. მუშაობდი, მსახურობდი თითქმის 23 წელი, 25 წელს და და ძალიან ბევრი ბავშვები დამეცა. მთელი ზესტაფონის სკოლებიდან მოდიოდნენ. სულ იყო დაახლოებით 14,000 ექსკურსია მოდ ჩატარებული. იმდენი დადიოდა მაშინ. თითქმის ყოველდღე მოდიოდნენ ბავშვები. მაგრამ ეს იყო 90-იან წლებამდე და მე ნელ-ნელა ის დაიწყო არეულობა. ჩვენ არ მოსწრები ხატავა, ჩვენ გამოვიარეთ ეს. განსაკუთრებულად ყველაფერი ვიცი ზესტაფონზე და ზესტაფონის ისტორიაზე, თქვენმა შესანიშნავმა მასწავლებელმა კალბატონმა მანანა მაჭავარიანმა. ო გასწავლეთ მან კალბატონმა და რა გასწავლეთ. მაგრამ შეუძლია რომ ჩაატაროს ესეთი გაკვეთილი რა არის ჩვენი კალბატონი. და წარმოადგენდა და რა წარმოადგენდა. როგორ იქნება სიყვარული არის ურთიერთი დამოკიდებული, თუ შენ გიყვარს, შენ შეყვარებს. ისე არ არსებობს. შენ გამუნდა მოდიოდეს მაინც, როგორც ახლა მომდი, აი გაღიზიანებასთან დაკავშირებით. გაღიზიანებას სიყვარული უნდა უპასუხო. ერთხელ, ორჯერ, სამჯერ შეიძლება ეს ძალიან ბევრჯერ მოხდეს, მაგრამ საბოლოოდ უკვე ისიც შენ გიყვარებს რა, აი რაღაც ის არის. რა ვიცი, ხალხის სიყვარული ცოტა ისე ფალვალდაა. ათქა უნდა მიყვარს და ვისაც უყვარვა, ყველა ვინც მიყვარს, ყველა უყვარვარ მეც. მე ამაში დაკვირვებული, იმიტომ რომ ასე არის ეს, ირეკლება რა სხვაში შენი სიყვარული. შეიძლება სულაც არ უყვარხარ, მაგრამ მაინც შენგან წამოსული, შენგან უკან გიბრუნდება. რა ვიცი, ცოტა ფილოსოფიურად. პირველად რასახში ხონდა ეს ბოლოსა ბაინდა. ბოლოსა? ბაინდა. აი მანდ. რა გოგოები თუ მიყვარს, პატარა ძმებია, სამი წლის, ოთხი წლის. გოგონები. ბაღში, ოდიდავი ბაღში, ნაშინად მიყვარდა. ერე ოლის ასახშიც. განსაკუთრებულად ახლა პაერნები რა ვიცი არ მარსოს კარგად, მაგრამ ნუ რაღაც იყო რა მასეთი რაღაცეები. ახლა ზესტაფონში მაშინ ნელა ეს პაერნები და ასეთი რაღაცები არსებობდა.
უფრო რაღაც აი ერთობები იყო ხალხ დაბადების დღეები იყო ქუჩაში ხდებოდა თეატრში თეატრში ხდებოდა აი სამსახურებმა მახსოვს თეატრს ეს დაბადებია უფრო და შეიძლება შენ ეცადო ძალიან რო აი შეცვალო შენ უნება მაგრამ ის თვითონ ის რაც არის აი მოცემულობა რა ძალიან რთული რამეა რა ვიცი აბა ვერაფერს ვერ შევჩი რაც არის ესა რომელი ეს საყვარელი პოეტია წერა ასეც ერთი რო დავასახელოთ მე მაგალითად ყოველთვის ვასახელებ შოთა რუსთაველს. როგორც მინდა რომ არ შეიძლება სხვანაირად სხვა დაასახელო, როცა შოთა რუსთაველი არის ახალი პოეტი და ჩვენი ერის ავიცია. ახლა ის სულიერების მასწავლებელი არის, მოძღვარი არის ჩვენი ერთ-ერთი დიდი მოძღვარი შოთა რუსთაველი. ამიტომ მე ძალიან ბევრი პოეტი და მწერალი მიყვარს. მაგრამ დასახელებით ალბათ ყოველთვის ორი იქნება თუ შოთას დავასახელებ. თუ გაგიკეთებ ჩვენთვის ისეთი რაღაცა რომ არ მიდა თქვენს გაგიკეთებ. ო ეგ არის უმთავრესი ოქრო აბადია რაღაც ცოტა შეიძლება. ეგ არის ოქროს კანონი, ოქროს კანონი. ზუსტად ეგ არის. ალბათ რჩევაც არის. ალბათ თქვენამდე არამედ ჩვენთვისაც უმთავრესია რომ ჩვენ არასოდეს არ გავიკეთოთ სხვას ის რაც არ უნდა გავიკეთოს სხვა. ხო? ნუ შეიძლება ნემსი თუ უნებლიეს მართლა გამიკეთებია ასეთი რამე, მაგრამ ეს არის ძალიან დიდი ესე იგი შეცდომა ადამიანის შეცდომა. თოდასაც არ მიჭოთ ესე შეცდომა. იქნებ შეცდომები, შეცდომები არის ყველა ადამიანისათვის, ის ძალიან კარგი დამახასიათებელი და ისეთი ფილოსოფია შეცდომებს ისეთია რომ აი კითხვა არის ესეთი შეცდომებს ამერიკელი ყველაზე ძველი ნიტომ მინდა რომ აი ბიბლიოთეკაში რომ დადიხართ აი ბიბლიოთეკაში უნდა იყოს და ზუსტად ის იქ არის მასთან დამოუკიდებლობა ჩვენ შეცდომას ვიხედავთ ერთიერთ დამოუკიდებლობაში რაღაც ხდება ისეთი რომ აი ადმინისტრაციაში შეცდომა და სოციალ მენეჯმენტებია ვაჟები მაგრამ ის რაც თქვენ მე კითხეთ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არასოდეს არ უნდა გავუკეთოთ სხვას ის, რაც ჩვენ არ უნდა გავუკეთოთ სხვას. დამთავრდა. თუ მე ასე ვიცხოვრებ, ჩვენ ყველაფერი კარგად ვიცხოვრებ. ის ჩვენ ჩემი საყვარელია სტარჩევა თუ სისტემა. და ჩემი ძება რა მე ისეთი რამე საერთო. ეს ჩემ დასა ჩემ ეს არის ჩემი და
აი გითხავს უნე რა შეიძლება აი გითხოს ხარ ოფისში შემდეგ შეიძლება აი გითხოს ხარ მაგრამ როგორც ასეთ ადამიანები აი ხოლო ძალიან დიდი გენიოსები ჩემია ამდენი პოეტი არის ის კარგი და მართლა ის სახელი აღარ არის აი ახლა სახელი როგორ შეიძლება აი წაიკითხო რა შეთქმული სადღაც ნახო მაგრამ როგორც ასეთი უკვე აღარ არის სულ მაგას უკეთებ მე პოპულარიზაციას ასეთ სახელებს და მინდა ვითხრათ რომ ჩვენ რაიონში ცხოვრობდა ერთ-ერთი დიდი ქართველი პოეტი გიორგი კაპანა სვირელი ძალიან დიდი დიდი დრო ხვარწავი არ გაიგიათ, ხო არ გაიგიათ მის სახელს? თუ პარტარიჩი. ორნაფელია, სარგონი. საქართველოში იყო ძალიან დიდი პოეტი ასევე ბოლო მაჩაი. გაიგიათ როდის მის სახელს? არ გაიგიათ. ვლადიმერ მაჩაი. ეს არის ერთ-ერთი დიდი პოეტი, რომელიც 26 წელს ასაკში თავი მოიკრა რა, თითქოსობით დაასრულოს საჩო. ისე დაინა ცხოვრების ავკარგი რომ ვერ გაუხსნა ისე როგორც აი მაგალითად არის ასეთი რელიგიის დამაარსებელი ბუდა ბუდიზმი მოგეიგეთ ჩვენ ახლა დღეს გახვალ გარეთ დაინახავთ მოხუც კაცს აკვირდებით ხოლმე მოხუცი როგორ დავამცალო მე შეიძლება დაინახოთ გარდაცვლი რომ მიყავთ დასასაფლავებზე, ხო? ყველა ასეთი მომენტები დასაფლავებას შეშურს. ამანთობი თუ გინახია ადამიანს. გასფიქროთ თქვენ რამეს. ყველა ძალიან საშინელი ყველაფერი ეს. აი როცა ამას ხმად ჩაუფიქრდება ადამიანს, ის შეიძლება მართლაც ჩავარდეს დიდ სულიერ პოზიციაში. აი ესე მოვიდა ბუდას და მან მიატოვა და წავიდა წეში საცხოვრებლად. ანუ ის თავი მოიკლა ამ ფერმიური ცხოვრებისთვის. ასე გააკეთა ბოლო. ბოლო იყო ძალიან გატაცებული გოგი, ბოლო მაჩაიძე და მისი ლექსების საგამოდ შეგვიძლია ერთ მინერეს მასტერები გავაკეთო. რომ მე ძალიან ბევრი მისი ლექსი ზედირადაც ვიცი კარგი. აბა მითხარეთ ახლა. რას ნიშნავს თქვენთვის მეგობრობა? ბატონო მიხეილ, რატო არ დავზანდი? ა? მეგობრობა რას ნიშნავს? აკონტროლი ლექსი მაგ მეგობრებისთვის მე. ე, აა მე აქ რა დავასახელი არის, მომა დავასახელი და მეგობრობა რა ვიცი აბა დიდი რამე აი დუმბო აი დუმბო არგია თუ ყავს დადებითი ალბათ თუ მოგძიეთ თქვენთვის ლექსი. გამოდი. კი, როგორია? რამდენიმე ლექსი მოგძიეთ თქვენთვის. ამ მე მინდა, აი ჟურნალი, ეს ტექნიკი ხონია თქვენ და აი ეს ჟურნალი იმითაც ამოვიღე, რომ აი მინდა აი ყველანდელი პოეზიის გმუშები წავიდე. ახლა დროც ძალიან ერვისაო ჩვენ ის ერთსაათი რაღაცა ჩადააჯო უნდა ხოლმე თერაპიას ნო ნო ხალხო თან მასერულას აღარ შეხოვა და თან ამოვიდე აი აქ არის ეს ინგლისურადაც რამდენიმე ლექსი აქედან ითქვი მე უფრო აი იაპონური იაპონია ხო ის იაპონური პოეზიის გავლენა მქონდა ბოლოს. ანუ მე ბოლოსთვის მქონდა ჯერ კიდევ ბავშვობიდან მინიმალისტური ლექსების სადმე. აი მიყვარდა ძალიან ძალიან მოკლე ლექსები. და ახლაც ასე მოკლე ლექსი. იაპონური პოეზიის ნიმუშები ეს არის ორი ფორმა. ასე ქვია ჰაიკუ და ტანგა. ჰაიკუ არის სამი სტრიქონი ხოლო და ტანგა არის ხუთი სტრიქონი და ეგ არის მომენტი გასწორებს ამ ფორმებზედაც მე შეიძლება ვისაუბროთ ახლა ამ დრო არ არის მაგრამ
ეხლა დაგიკითხავთ მე თქვენ აი ამ ჰაიპუს ერთ-ერთ აი ესე ნიმუშ ქართულ ნიჟარი გამორიყული მღელვარების ნაპირზე საფერფლად იქცა. აი ეს არის ასევე ეს არის ჰაიპუს სამიზნეო ძაღლი. დედის დაძაღლიც, დედის დაძაღლიც შუადღის მზის სხივებიც ეხმიანება. საგენგი განა ამდენ ხანს არ უნდა დამეწერა თქვენზე ჩიტება. აი ახლა კიდევ ტანკასაკის ეს არის ხუთი ტიტები. აპრილის ბოლოს დაფლეთილი ტიტების ფერფლი და მტვერი თითქოს ჩემი ცხოვრების დღეთა დასასრული. ახლა ერთ რითმიანს აკითხავთ, ხო? უწინ და ახლა. უწინ ციგნებზე ვტიროდი, აწ ცხოვრებაზე ვტირი. და მძულ და მეფე იროდი, მიყვარდა მეფე ირი. და ზოგჯერ კი ვიცინოდი, კითხვის დროს აწ სულ ვტირი. და კვალ მძულს მეფე იროდი, თავს გრძნო ვით მეფე ირი. ეს ისეთი სასაუბრო ფილოსოფიური, ცხოვრებისეული, სოციალური თემები, აი ყველაფერი იყო რა თქმა უნდა კითხვებში და მეც ცოტა რა ვიცი, ჩემზემი აბადგეთ. მადლობა და დიდი სიახლოვე.